Ინფორმაციას ანტიკორუფციული მოძრაობა ავრცელებს საჯარო უწყების მიერ რუსული სანქცირებული საწვავის შეძენის საკითხზე არასამთავრობო ორგანიზაციამ პრეზიდენტს რეაგირების თხოვნით ჯერ კიდევ ერთი კვირის წინ. ოფიციალურად მიმართა ამ წუთებში კი ანტიკორუფციული სააგენტოს წევრები ორბელიანის სასახლეში იმყოფებიან. ისინი სალომე ზურაბიშვილის მრჩეველს ხვდებიან. Ერთი კვირის წინ პრეზიდენტს კორესპონდენცია მივაწოდეთ. მივაწოდეთ მათ შორის ინფორმაცია, თუ როგორ ყიდულობს თავდაცვის სამინისტრო რუსულ სანქცირებულ საწვავს ისეთი კომპანიისგან, რომელსაც სავარაუდოდ მალე უკრაინის მხრიდან, მათ შორის დასავლეთის მხრიდან დაედება საერთაშორისო სანქციები. საჭიროა სახელმწიფო ინსტიტუციებმა, პრეზიდენტმა, როგორც მთავარსარდალმა იმოქმედოს, მოახდინოს შესაბამისი რეაგირება და მინიმუმ უნდა შეწყდეს ხელშეკრულება კომპანია პეტროკასთან. საქართველოს პრეზიდენტი კათოლიკოს პატრიარქს შეხვდა სალომე.